გამარჯობა, ეს არის side-scrollers-ის ოფიციალური ვიდეო გაკვეთილი ნომერი 25. ამ ვიდეო გაკვეთილში გავოსებთ ჩვენი კოდი. თუ თქვენი სკრიპტში შესული ხართ და მორჩენილი გაქვთ ეს სკრიპტი და ის რა აღარაფერს აღარ დაამატებთ. Და ხედავთ რომ namespace-ებიდან არაფერს არ ვიყენებთ, როგორც ხართ. ნაცრისფრად არის. შეგვიძლიათ ეს სკრიპტი წავშალოთ და არაფერი არ შეიცვლება, რადგან მაქინა არაფერს არ ვიყენებთ. Ამის შემდეგ მე დამატებული მქონდა transform ground check-ი, რომელსაც აღარ ვიყენებთ. Ანუ შეგვიძლია ესე წავშალოთ. Tu da ucuyla devam edebilt. Serialized field'e bir davacı bu fot ertat. Da davası ta uğrut. Magal istiyiz. Double move speed'i jump force'i. Ağın işte player movements. UI. Max jump'i de jumps. Essence player movement çıkadis. Sarıyla adgilebi çok izle çavuşalat. Rats araşı saçıyorum. Ak adgilebi simit oda ufra. Nun pradulit asla gitkiyi qos kodi. Ground check kirli adkan da çavuşalat arçı sağa dok çözdeba. Როდესაც სკრიპტში ვიყენებთ ერთი და იგივე კოდს ორჯერ ან მეტჯერ, უმჯობესია შევქნათ ამისთვის მეთოდი. Ამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ ორჯერ გვიწერია ერთი და იგივე ხაზი, მეთოდს ვერ შევქნით, რადგან define-ს უკეთებთ ლოკალურად boomerang sprites და ამ სახელს აღარ გამოვიყენებთ. Ამიტომ შეგვიძლია ეს ერთხელ გამოვიძახოთ კოდს გარეთ. Შეგვიძლია ეს ხაზი გადავიტანოთ მაღლა. Şimdi ayamız da o kopyerek çavaklayıp startçı. Ekhla eski güzle çavuşalot. Da o kuru tısa uçurbat. Da ekhla amız eski çe güzle çavuşalot. Rada nağarık çirdeba. Rada unka gamuza xebuli kusta içi sam. Koduma rastif tavs boomerang sprite. Magal tatak uaks. Erti de gibi kodromelz meorteba. Şeguzle şokan metodi amistüs. Void play audio. Kad void'dan tamasak. Da mismager gamoizhat metods. Igios gavit takats. Daha var mı da sonra erti de göre kodis. Jumpy box. Eskine bakıyor double jumpy. Animasyonu. Eskodi esti ise gavasup tavet. Yatkı onda sulu kopyaları arız. Mağar bu tanıdan olma şekilde uşa gütülüyo. Kavası doğru tıbırı rağıt. Şehiz ile sarıtas metoda bir şey uçalıt. Mağar cacıro bir tıkos rogur çarız. Zanlar var tuğulaz. Akapta iti sarıtar bir deba. HP skripti. Esarız player'ı sırıca ema deba sızıklı. İse sadul zasa git xiras. Magram main çe guzda da o komentarot. Tu vicit rom. Xolo da erti efi moemateba qovul tvis players, rodisats HP zigebs. Mashi çe guzda es ragats gavaketot. Float tsin da uzerot const. Rats aghnishnavs constant values, constant ghirebulebas, anu utsvats. Ad qovul erti ikneba. Arts 0 მომემატება, arts 2, როდესაც ამ სიცხეს აიღებს. მიუხედავად იმისა, რას გავაკეთებთ თამაში, ან კოდში. ეს ანიმაციისთვის აქვს has been triggered.
და უკონკრეტებს რომ ეს არის გული სიცოცხლე რამდენს უმატებს პერსონაჟს. გადავიდეთ შემდეგზე, player damage. Damage სიგნალი შეგვიძლია გავაკეთოთ. გადავწერთ cost. Damage იქნება ყოველთვის 1. Damage bars, damage variables. ამასაც მოვალოვიდან. Audio, ან ეს ეს დავწერო. Update არ გვჭირდება. Is that is UI? Şimdi normal olarak kamu yukarıda. Enemy kontrolleri. Fakat sigeye bakacağız. SFX. Enemy damage პირველად არაფერი არ შეიცვლება, უბრალოდ ეს ორი წავშალოთ. Camera movement. Start არ გვჭირდება აქ. შეგიძლიათ დიდი განმარტებები დაუწეროთ, შეზღუდულები არ ხართ. აუცილებელია ესეც იცოდეთ, ანუ როგორ გავუსუფთავოთ კოდი, რადგან თუ მაგალითად მარტო არ მუშაობთ და სხვასთან ერთად მუშაობთ, ვისაც ჭირდება რომ იგივე სკრიპტი გამოიყენოს, მანაც შეძლოს ადვილად გაიგოს ის სკრიპტი, რაც თქვენ დაწერილია. მაქსალთ შეგვიძლია წაუშალოთ, რადგან ინსპექტორიდან შეგვიძლია მის დარეგულირება. ბოლო არის პროჯექტალ კონტროლერი. Update-ს არ ვიყენებთ, წავშალოთ ისეც. შეგვიძლია ეს კოდი მთლიანად შევინახოთ ახლა. და სულ ეგ არის. წინაზე როგორც აღვნიშნე, შეიძლება დაგვჭირდეს ახალი სკრიპტის შექმნა, რომ ისეთი ცვლადები გადავიტანოთ იქ, რომელიც სტატიკურია და არ ჭირდება შეცვლა. ახლა რო აგვირდები HP შეგვიძლია დავტოვოთ, რადგან აქ შეგვიძლია ჩავაგდოთ სხვადასხვა game ობიექტები, რომელიც შეიძლება დააგდოს მოწინააღმდეგე, როცა მოკლავთ თუ დავამატებთ სხვა რაღაცებს. მაგალითად, თევზის შემთხვევაში HP-ს მაგას შეგვიძლია ჩავაგდოთ გოლდი და ის გოლდს დააგდებს ხოლმე. და ასე შემდეგ. ანუ ამას დავტოვებ. ესეც უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ვინაიდან
თითოეულ მოწინააღმდეგეს სხვა sound effect-ი ექნება, პოინტებიც ანუ სხვადასხვა ადგილას მოძრაობისას სხვადასხვა პოინტები ექნება და მოუსპიცას დავარეგულირებთ. ანუ აქ პრობლემა არ აქვს, არ უნდა შევცვალოთ არაფერი. Double the player damage-ი ყოველ ჯერზე ახლიდან რო არ ვაგდოთ hero damage-ი შეიძლება ეგ შევცვალოთ, დანარჩენი იყოს როგორც არის და შეგვიძლია damage rate-ი, next damage-ი და pushback force-ი დავარეგულირებთ სკრიპტიდანაც, ანუ სკრიპტიდანაც მეუთითოთ, რომ ავტომატურად დაიწეროს აქ ღირებულებები, როდესაც სკრიპტს დავაგდებ სხვა პერსონაჟზე. გავხსნათ player damage-ი. Მოუნიშნოთ octopus, აქ რა გვიწერია. Damage rate-ი 0, next damage-ი 0. Damage rate-ი იყოს 1, next damage-ი იყოს 5. უდრის F. ნოლზე ქონდა დაყენებული, რომ პერსონაჟი ცოცხლად არ დაკლდებოდა ტესტირების დროს, ახლა ცოტა თუ იმუშავებს. სამი. ორი დააკლდა და ეს იგივე მიზეზით ხდება, რა მიზეზითაც ორი სიცოცხლე ემატებოდა. ამიტომ ეგ გვაქვს გასასწორებელი, აი ეს damage აქედან. იგივე უნდა გავაკეთოთ, რაც HP script-ში გავაკეთეთ. აქ გვაქვს has been triggered boolean-ი. იგივე დავაკოპიროთ მთლიანად. ჩამოვიდეთ აქ. Has been triggered false. შემდეგ როდესაც collider-ი ეხება პერსონაჟს, ჯერ if statement-ი არ გაეშვება, გაეშვება შემდეგი კოდი, რომელიც გარდაქმნის has been triggered to truth და შემდეგ ამოიძახებს ეს if statement, რადგან ორმაგი collider-ია, ორჯერ იძახებს ამ script-ს. მეორე გამოძახებისას has been triggered იქნება true და გამოიძახებთ ამ if statement-ს, რაც არაფერს არ გააკეთებს და სულ ეს არის. ანუ აი აქ ახალი statement შევქმნით ამისთვის, ხოლო შემდეგ has been triggered truth დავაყენებთ აი ამ კოდის შემდეგ. სადაც ევატონა ხაქს 4 სიცოცხლე, ანუ 1 სიცოცხლე დააკლდა მარტო და თან მოემატა კიდე 1, რადგან გული აიღო პირდაპირ. შეგვიძლია ეს დებაგ ლოგი წავშალოთ, რადგან არ გვჭირდება რომ დაწეროს რამდენი დემეჯი შედის, ვიცით რომ 1-ია. ყველაფერი მუშაობს როგორც საჭიროა. Და ახლა უნდა უცადოთ hero damage-ის დარეგულირება. აქ შევწაროთ damage rate 1, next damage 5, თუ 1 იყო next damage. Next damage 0.5-ია. Pushback force შეიძლება იყოს 3. ებათონო. Და ახლა hero damage. პირველ რიგში გადავიდეთ player damage. აქ გვაქვს SFX-ი, რომელიც როდესაც ენემიზე ვამაგრებთ ახლიდან ჩაგდება გვიწევს. ამიტომ შეგვიძლია ესეთი რაღაც გავაკეთოთ. Audio clip player damage SFX. და ახლა მიუთითებთ საიდან გამოიძახებთ ამ აუდიოს, რომელიც ჩაშენებული იქნება სკრიპტში და არ მოგვიწევს სათითაოდ დამაგრება სკრიპტზე. ეს გადავიდოდა სხვაგან. ისეთ სკრიპტში, რომელსაც არ ცვლით, უკეთეს შემთხვევაში შევქმნით აუდიო სკრიპტს ცალკე, სადაც ჩამოვალაგებთ ყველა აუდიოს, რაც დაგჭირდებოდა, და იქიდან გამოიყენებთ. ვინაიდან ხშირად არ გამოიყენებთ ჩვენ, შეგვიძლია პირდაპირ ისეთ სკრიპტში გადავიტანოთ, რომელსაც არ ვიყენებთ. ეს შეიძლება იყოს character controller-ი, რადგან ის მხოლოდ პერსონაჟზე გვაქვს დამაგრებული. აუდიოში ჩამოვიდეთ SFX და დაკოპირებული ჩავაგდოთ აქ. ახლა უნდა მოვნიშნოთ character controller-ი და აქედან damage SFX-ი. ანუ player damage უდრის, start-ში შევწეროთ player damage უდრის get component. Get component-ს ვერ გამოიყენებს, რადგან player damage-ი enemy-ზე დამაგრებული და ჩვენ გვინდა player-ზე დამაგრებული script-ის
მონიშნა ამიტომ უნდა მოუძებნოთ find object of type -ით. Object of type ეს იქნება character controller-ი controller 2D მაგრამ ამას არ ეცებს რადგან public-ი არ არის ჩვენი audio clip-ი რადგან როდესაც სხვა script-დან რაღაცას ვიღებთ აუცილებლად საჯარო უნდა გავხადოთ სხვა შემთხვევაში ვერ დაინახავს სხვა script-ი ჩვენ ცვლადს ამიტომ შევიდეთ character controller-ში და ეს გავხადოთ damage sfx-ი გავხადოთ public გადავიდეთ და ეხლა უკვე გასწორდა ეხლა აი აქ damage sfx-ის მაგერი მოვწოთ player damage sfx რაც გასწორებს პრობლემას და ეხლა უკვე აღარ მოგვიწევს როდესაც პერსონაჟზე მივამაგრებთ ამ scripts player damage scripts აღარ მოგვიწევს აუდიოს დამაგრება მაგრამ ახლა დავამატეთ scriptში ჩვენი აუდიო მოგვიწევს player damage-ის აუდიოს დამაგრება player-ზე ჩამოვიდეთ დაბლა აი აქ დაემატა ველი სადაც უნდა ჩავაგდოთ player damage გადავიდეთ აუდიოში sounds და hero damage უნდა იყოს აი აქ არის hero damage და ჩავაგდოთ აი აქ და სულ ეს არის ძალიან დიდი ვიდეო არ მინდა გამოვიდეს ამ ვიდეოს გავყოფ ორ ნაწილად შემდეგ ვიდეო იქნება ცოტა მოკლე მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე